ამ შეხვედრაზე დავინახე სხვა პარტიის წარმომადგენლები, სხვა პარტიის ლიდერები, ის გაჟღერდა რომ რაღაცა სკოლამ ბავშვები გამოუშვა, მსგავსი ფაქტი მას მეც დაფიქსირდა, ნაბადის ერთ-ერთ სკოლაში მასაც შეწყვეტილა რაღაც სკოლაში. ეს ბავშვები სკოლაში არ შემოსულა. თავიდანვე, ოდესაც გაიღო დარბაზის მეორე მხრიდან, საიდანაც შემოდგენილი იქნა ტექნიკა, მეორე სკოლის ბავშვები შემოწვინა დარბაზში. პიარ ჯგუფის ხელმძღვანელმა ჩვენ თხოვა და ჩვენი ერთ-ერთი წარმომადგენელი მივიდა სკოლის დირექტორმა და უთხრა, რომ ამ სკოლის ბავშვები და პედაგოგები სულ გაეყვანა დარბაზიდან. ისინი გაყვანილი იქნენ დარბაზიდან. სამწუხაროდ გავცხადა ხმები, რომ ეს იყო მთლიანად როგორც ადრე ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს, ეს იყო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მთლიანი მობილიზება, მე უნდა თქვა, რომ მიუხედავად რეციდივების, რაც მოხდა ამ შეხვედრაზე, ეს გაცილებით უკეთესი შეხვედრა იყო და აქ თუ რამოდენიმე 5 თუ 10 სამშრომელი მოვიდა, ზოგი მოვიდა ალბათ მისინები.